გამომდინარე იქიდან, რომ კბილების გათეთრება ყველა დროის ყველაზე აქტუალური თემაა, განსაკუთრებით კი ზაფხულის პერიოდში, გადავწყვიტე გესაუბროთ კბილის პასტებზე, რომლებიც დაგეხმარებათ შეინარჩუნოთ კბილების სითეთრე სახლის პირობებში. როქსის მრავალფეროვანი მათეთრებელი კბილის პასტების ხაზიდან ოთხი ერთმანეთისგან განსხვავებული შემოდგომობის კბილის პასტა გვაქვს წარმოდგენილი ჯაგრისებთან ერთად. როქსის კბილის ჯაგრისები გამოირჩევა ერგონომიულობით და იდეალურად ასუფთავებს თქვენს კბილებს ნადებისგან. დავიწყოთ თითოეული მათგანის განხილვით, მაგალითად ეს კბილის პასტა შეიცავს ბუნებრივ ნახშირს, ქსილიტოლს, კალციუმს, ჰიდროქსიაცეტოფენონს და ბრომელაინს. ეს კომპონენტები ათეთრებს და აძლიერებს თქვენს მინანქარს. ეს გახალთ პასტა აქტივირებული კალციუმით, რომელიც ეხმარება მინანქარს რემინერალიზაციაში, ნაზად აშორებს პიგმენტულ ნადებს და ხელს უშლის ნადების წარმოქმნას მასზე. ეს კი გახლავთ კბილის პასტა მინერალების კომპლექსით, რომელიც შეიცავს კალციუმს და მაგნიუმს და ხელს უწყობს მინანქრის გათეთრებას და თქვენს ჯანსაღ სუნთქვას. და ბოლოს ჩემი საყვარელი კბილის პასტა, რომელიც გამორჩეულია თავისი შემადგენლობით, შეიცავს კარბამიდის ძეჟანგს, რომელსაც ვიყენებთ საოფისე გათეთრების დროს. საინტერესო ფაქტი ამ კბილის პასტასთან დაკავშირებით გახლავთ ის, რომ ტუბი ნახევრად სავსეა ჟანგბადით, რომ მისმა აქტიურმა ნივთიერებებმა არ დაკარგოს თავისი ჯადოსნური თვისებები.